მურად მუშაობს და უჯერ გამაგდო თიმში და ეხლა მაქსიმალურად სწრაფად ვიმუშავებ, რომ თქვენამდე მოტანა ჩემი საქმელის შევძლო. Და გაზიარებასაც სამწუხაროდ დრო ჭირდება და ამაში დრო გამდის. Მე ვარ გელათის საჯარო სკოლის ბუნებისმეტყველების მასწავლებელი ხათუნა კაბანაძე და დღეს თქვენ წარმოგიდგენთ იმედია ჩანს კომპლექსურ დავალებას, რომელიც განახორციელე გელათის საჯარო სკოლის მეხუთე კლასში. ზოგადი ინფორმაცია კლასის შესახებ მინდა გითხრათ, რომ 12 მოსწავლეა, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მოსწავლე არ აქვს. მატერიალურ-ტექნიკური ბაზა არ განახილებულა ათეულობით წლებია. არ გადავყავარ ახალზე. Რა ცოდნის კონსტრუირებას ვისახავდი მიზნად. კომპლექსური დავალების შინაარსი იყო ამ სათაური დედამიწის ზედაპირზე სინათლის და სითბოს არათანაბარი განაწილება. დავალების განხორციელებას დაწყებიდან დასრულებამდე დაახლოებით 1 თვე დაჭირდა. ეს სოლიდური დროა იმისთვის, რომ რეალურად უფრო მოკლე დროშიც უნდა განხორციელდეს, მაგრამ პერიოდულად ემთხეოდა მოსწავლეების გადასვლა და ისე იგი პირისპირ დასწრებიდან ონლაინ დასწრებაზე, თიმში წვდომის პრობლემა ტექნიკურად სამწუხაროდ ჩემს გამოცდა არის და ჯერ ვთქვათ სასწავლო დღეებში რომ ვერ შევძელი კომუნიკაცია შაბათკვირა შევხვედრივად ერთმანეთს და დრო გაწელა იმ ტექნიკურმა პრობლემებმა, რომელიც პანდემიისა და აგრეთვე ციფრული კომუნიკაციების პრობლემებიდან გამომდინარე იყო. მიმართულება კომპლექსურ დავალებასთან დაკავშირებით არის დედამიწა და გარე სამყარო, სამიზნეცნებები და ქვეცნებები, გეოგრაფიული მოვლენა, გეოგრაფიული პროცესი, სითბური სარტყელები და თქვენ ხედავთ ეროვნული სასწავლო გეგმიდან რა სტანდარტზე გადიოდა, როდესაც ჩვენ ამ კომპლექსურ დავალებაზე ვიმუშავებთ მოსწავლეებთან ერთად მიღებული შედეგები. კომპლექსური დავალების ბარაც ხედავთ, ტექსტს აღარ წავიკითხავ დროის მოგებისათვის, რომ თიმსაც არ გამაგდოს. მაგრამ არსებითად წარმოვადგენ, რომ კომპლექსური დავალების პირობაში იყო ჩადებული ის, რომ პირობის შესაბამისად, რასაც გაითვალისწინებდნენ მოსწავლეებს, უნდა შეექმნათ ფლაიერი, ანუ ტურისტული სააგენტოს ხელმძღვანელია მოსწავლე წარმოიდგენს და ქსურ ტურისტებს მათი ინტერესების მიხედვით ურჩიო დედამიწის ნაწილში, რომელს შეგზაურობა და დასვენება და ამისთვის უნდა მოემზადებინათ ფლაიერი, რომლის მიხედვით ტურისტები შეარჩევდნენ ადგილს და პერიოდს სამოგზაუროდ და ხაზგასმის წარმოსაჩინად იყო, როგორ ნაწილდება მზის სითბო და სინათლე დედამიწაზე, რატომ არის სხვადასხვა ნახევარსფეროში ერთსა და იმავე დროს განსხვავებული სეზონები, როგორ განაპირობებენ გეოგრაფიული ფაქტორები სითბური სარტყელების ჩამოყალიბებას და კლიმატური სარტყელების გადანაწილებას და როგორ განსხვავდება კლიმატური სარტყელების თვისებები და რატომ არიან წლიდანწლამდე განმეორებადი, ვთქვათ, რატომ ხასიათებს განმეორებადობა მიდის ტიპებს, მის ელემენტებს, რომელიც ზედამიწის ამა თუ იმ ადგილზე ქმნის ჰავას. ქონდა რესურსები, რომლებიც ეტაპების შესაბამისად დეტალურად განვიხილეთ, რაც მოსწავლეებს საბოლოო შედეგამდე მისვლაში დაეხმარა. კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის დროს მატრიცაში მოცემული ყველა საკითხი და ქვე საკითხი ჩავშალეთ და განვიხილეთ და ზოგიერთ საკითხს, რომელიც შედარებით ერთულა, დიდი გაცდენის მქონე მოსწავლეებს, რომელიც დაგვიბრუნდა გარკვეული დროის შემდეგ იქცევს საკლასში, იყო სიტუაციები, როდესაც ჩვენ ისე უკან დავბრუნდით და რებით რთული საკითხები იყო, მაგალითად დედამიწის ფორმასთან დაკავშირებით, რატომ არის სინათლე და სითბო არათანაბრად ნაწილდება და ვიდეო რესურსების და სიმულაციების დახმარებით შედარებით უკეთ გავაგებინე მოსწავლეებს ეს საკითხი. საკლამაზო შეკითხვები იყო, როგორ წარმოვაჩინოთ ფლაიერის დახმარებით, როგორ ნაწილდება დედამიწაზე მზის სითბო და სინათლე არათანაბრად, რატომ იცვლება სეზონები, წელიწადის დროები, დღე და ღამე. შეკითხვები, რომელსაც ეტაპობრივად უსვამდი მუშაობის სხვადასხვა ეტაპზე მყოფ მოსწავლეებს, მიზანმიმართულად მიყვავდა ფაქტურად საკითხის გააზრებისკენაც და ამავდროულად, როდესაც ფლაიერიც უნდა შეექმნათ და უნდა გითხრათ, რომ ფლაიერზე მუშაობის გამოცდილება მათ არ ჰქონდათ, ჩვენი სკოლა სულ რამოდენიმე თვის წინ ჩაერთო, უბრალოდ 2020-21 სასწავლო წლის თებერვლიდან იყო ჩართული და ამ კლასთან ნამუშევარი მეპირებდა კონდა არც ხომ მიმართებაში, რომელიც გარკვეულ დეტალებზე ყურადღებას გამახვილებას საჭიროებს. კომპლექსურ დავალებაზე მუშაობისათვის მოსწავლეები საინფორმაციო მხარდაჭერისათვის გამოვიყენე ყველა კომუნიკაციის ფორმა, რაც შეიძლება მასწავლებელს ჰქონოდა. რა თქმა უნდა, Teams-ის საგნობრივ ჯგუფში ინფორმაციის მიწოდება, მშობლების მიერ არის შექმნილი Messenger-ის ჯგუფი და მათთანაც დევს ეს კომპლექსური დავალების ყველა ინფორმაცია, ბარათების ნიმუში საკლასო ოთახში თვალსაჩინო ადგილზე გამოკრული და აგრ
აგრეთვე მოსწავლეთა სიმცირის გამო ინდივიდუალურადაც აქვთ მოსწავლეებს არ მაბრკოლებს მოკეთ რაოდენობა და ამობეჭდილიც ინდივიდუალურად გადავეცი მოსწავლეებს. Რაც შეეხება საკითხთან დაკავშირებული ცნებების და ქვეცნებების დეტალურად განხილვა მოახდინეთ, რომელსაც აუცილებლად ერთობლივად შემუშავებული წესების დაცვით ვახდენთ. მოგეხსენებათ, რომ მეექვსე კლასს, მეხუთე კლასში აქვს გავლილი კოსმოსთან დაკავშირებული თემაც ოდნა უნდა გამეაქტიურებინა. ამისათვის გავაკვეთილზე გამოყენებული იქნა სწორედ ის მასალა, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ, ვიზუალური ინფორმაცია და ვიდეო მასალები, რომელიც მოსწავლეებს დაეხმარებოდა დაეკავშირებინა წინარე ცოდნის საკითხები უკვე რეალურად ამ გაკვეთილზე მოტანილ, ვთქვათ, ახალ ინფორმაციას და შემდგომ უკვე კომპლექსური დავალების პროდუქტი შეექმნათ. გამოყენებული იქნა დედამიწის მოდელიც პროცირებისთვის, რომელიც ზუსტად გამოიცნეს, როცა კალაჩი ჰქონდა ეს და მერე გაიხსნა რა იქნებოდა და გლობუსი ძალიან კარგად წარმოაჩენს დედამიწის დახრილობასაც და ყველა იმ სპეციფიკურ მახასიათებელს, რომელიც მზისგან მომავალი სინათლის და სითბოს არათანაბარი გადანაწილების სასაჩინო წარმოჩენისთვის იოლად მოდელირების საშუალებას გვაძლევს. ყურადღება გავამახვილეთ აგრეთვე იმაზე, რომ დედამიწას არ აქვს იდეალურად სფეროსებრი ფორმა და სინამდვილეში იგი როგორ გამოიყურება, მზის სისტემა მიმოვიხილეთ ზოგადად და ის სპეციფიკური მდებარეობა, რომელიც დედამიწაზე სინათლის და სითბოს იმ მოცემულობას ქმნის, რაც სიცოცხლის განვითარებასთანაც არის დაკავშირებული. გამოამახვილეთ ყურადღება რა სახის მოძრაობებს ახდენს დედამიწა, დღეღამური და წლიური მოძრაობა, რომელიც ერთის მხრივ საკუთარი ღერძის გარშემო ბრუნვას, მეორეს მხრივ კი მზის ირგვლივ საკუთარ ორბიტაზე რომით არის გამოწეული, რაც დაკავშირებული იქნა დღეღამის და მეორე შემთხვევაში წელიწადის დროების წარმოქმნასთან, რომელსაც რა თქმა უნდა თავისი განათების სითბოს და სხვა სპეციფიკური მახასიათებლის ინდივიდუალური გამოვლინება ახასიათებს. ბუნიობისა და ნაბუნიობის თემები გავშალეთ დეტალურად და შეჯამების დროს მოსწავლეებმა საბედნიერო თვალსაჩინოებების გამოყენებით სწორად შეძლეს დასმულ შეკითხვებზე პასუხის გაცემა, რომელიც უკავშირდებოდა სწორედ იმ თაკვანძო საკითხებს, რაც კომპლექსური დავალების გააზრებისთვის მათ დაეხმარებოდათ. როგორც ზოგადად ყველა სხვა საბუნებისმეტყველო საგანს, ბუნებისმეტყველებაში ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი ინფორმაციები, რომლის დამახსოვრება სასურველია, საბაზისოა მოსწავლეებისათვის. ამისთვის სპეციალური სქემებია გამოყენებული, გამოვიყენე, რომელიც მოსწავლეებს დამახსოვრებაში დაეხმარებოდა. აგრეთვე თვალსაჩინოება ბეჭდური სახით, რომელიც საბედნიერო სახელმძღვანელოშიც არის და სკოლაში გამოყენებული პოსტერები, რომელიც ეს ვიზუალური შთაბეჭდილებით მათ ამ საკითხის უკეთ გასააზრებლად დაეხმარებოდათ. როდესაც მოსწავლეებისთვის ტემპერატურის და სინათლის გადანაწილების სპეციფიკაზე მუშაობდით, რა თქმა უნდა ძირითადად ყურადღება გამახვილდა იმაზე, რომ ეკვატორი, რომელიც მდებარეობს პოლუსებიდან თანაბრად დაცილებული, დედამიწის ყველაზე წარზიდულ ნაწილის გამო უფრო მეტად ხდება მზის სხივებით განათებულ ადგილზე და ამიტომ სინათლე და სითბო მაქსიმალურად არის. ამიტომ სარტყელები, რომელიც გვაქვს დედამიწაზე, ეს არის ტროპიკული ზომიერი სარტყელი და პოლარული სარტყელები, რომელიც ჩრდილოეთით და სამხრეთით შესაბამისად არის წარმოდგენილი, ისინი უკვე განსხვავებულ ტემპერატურულ რეჟიმს ქმნიან და შესაბამისად ყველა ცოცხალი ორგანიზმი ის სადაც არის გეოგრაფიული მდებარეობის არეალში გავრცელებული ბიომებს გულისხმობ და სხვა რამ, თუმცა ბიომები მათ ჯერ არ იციან, ადაპტირდებიან, ეგუებიან იმ მონაცემებს, რომელიც დედამიწის სინათლის და სითბოს გადანაწილებასთან არის დაკავშირებული. ვახდენდით აგრეთვე დაკვირვებას, რომელსაც მოსწავლეები საკუთარი ოჯახებში არსებულ მონაცემებსაც ადარებდნენ, იმიტომ რომ ჩვენ სკოლაში მოდის სამი სხვადასხვა სოფლიდან მოსული მოსწავლეები და ჩვენ გვაქვს აგრეთვე მდინარის პირას ყოფი დასახლება, რომელსაც სხვა ტემპერატურული მოცემულობა ექნება ვიდრე სხვადასხვა ლოკაციაზე მყოფ ადამიანებს, ამიტომ ოჯახებს, ამიტომ განსხვავდება
მათი მოტანილი მონაწილეების დღეების მიხედვით იყო. ჩვენ უშუალოდ 10 დღის განვიხილეთ და შემდგომ უკვე გავაგრძელეთ, სანამ არ დავასრულეთ ამ კომპლექსური დავალების საბოლოოდ გასიტყვებით და დავინახეთ, როგორ იცვლებოდა დღეების მიხედვით და სეზონის სხვადასხვა მონაკვეთში ტემპერატურა, რომელიც არსებითად მნიშვნელოვანია იმის გასაზრდად, როგორ იღებს ამ განსხვავებაში მონაწილეობას დედამიწის ფორმა და მისი მოძრაობის ორივე მოცემულობა, ღერძის დედამიწის ღერძის ირგვლივ ბრუნვა და ბრუნვა მზის ირგვლივ ორბიტაზე. განსაკუთრებით რთული აღმოჩნდა მოსწავლეებისათვის კარგად გამეაზრებინა ფლაერი, როგორ უნდა შექმნილიყო. საუბედუროდ ქართულ რეალობაში არ გვხვდება ჩვენ მასწავლებლებს და გვჭირდება ამისთვის სპეციალური საშუალებების შექმნა. მოსწავლეებისთვის ესეთი შაბლონი შევქმენი, ვაჩვენე ბეჭდური მასალაც, რაც მაქვს სხვადასხვა პროექტებში შექმნილი, გამოვაკარი საკლასო ოთახში და ფლაერის სტრუქტურის და ეს შავთეთრად ამობეჭდილი ინდივიდუალურადაც იყო გადაცემული, რომ სად როგორ განეთავსებინათ ინფორმაცია, ეს მათ დაეხმარებოდათ საბოლოო პროდუქტის შექმნაში. შევთავაზე აგრეთვე, რომ სურველებს ელექტრონული, ანუ თუ მასალას მოიძებდნენ ელექტრონულად ამ შაბლონის შექმნის სწავლებასაც შევთანხმდებოდი, თუმცა ამისი სურვილი არ გამოთქვეს იმდენად რამდენადაც სამწუხაროდ მოსწავლეებისთვის გადაცემული ბუქები უკვე მწყობრიდან არის გამოსული და ძალიან ცოტას აქვს კომპიუტერები, რომ ვთქვათ იმუშაოს და სკოლაში საუბედუროდ მხოლოდ ერთი კომპიუტერი გვაქვს, რომ დარჩი გაკვეთილი და შემდეგ და მოსწავლე ამუშაო ელექტრონული ვერსიის შექმნისათვის. მოსწავლეებმა სხვადასხვა დრო დაჭირდა სხვადასხვა მოსწავლეს და ინსტრუქციის მიხედვით შეძლეს შექმნათ კომპლექსური დავალებისათვის ფლაერი, თემაზე სინახლის და სითბოს არათანაბარი გადანაწილება. პირველი იყო ეს მოსწავლე, რომელსაც საუკეთესო შესრულებული ნაშრომი ჰქონდა და დეტალიზაციისათვის ესე მეორე მოსწავლის ნაშრომი, მესამე მოსწავლის ნაშრომი, ბევრი უბრალოდ არ ჩავდე. აქ ეხლა განხილული არის სოლო ტაქსონომიის მიხედვით რა როგორ უნდა კონდეს წარმოდგენილი მოსწავლეს, რომ შესაბამის დონეებზე მოიაზრებოდეს მისი ნაშრომი და კონკრეტული მოსწავლის შექმნილი ფლაერი მასში დაკალი ინფორმაციის და აგრეთვე გასიტყვების დროს წარმოდგენილი ინფორმაციით, რომელიც ფლაერთან შესაბამისობაში ხსნიდა, შეფასდა ყველაზე მაღალ დონეზე, რომელიც იყო წარმოდგენილი იმით, რომ ყველა მიმართება ამოიცნო, რომელიც მნიშვნელოვან ასპექტებში იყო გასაკეთებელი. ისინი მოიაზრა ერთმანეთთან კავშირში და მთლიანობაში, სტრუქტურულად იყო გამართული, მაღალი კომპეტენციით ჰქონდა წარმოდგენილი, კარგად გააზრებული და არა ინტერნეტიდან კოპირებული მასალა, შეძლო მიმართებების დამყარება და გაეანალიზებინა ეს კი სახელმძღვანელოსგან და აგრეთვე დამატებითი ინფორმაციით მიწოდებული თეორიები და ტექსტური მასალა, მიზეზებისა და შედეგების ურთიერთმიმართების გააზრება შეძლო და კლასიფიცირებაც შემოიაზრა საკითხებისა, თუ როგორ ნაწილდება მზის სინათლე და სითბო დედამიწაზე, მოკლედ სამივე კრიტერიუმი, რომელიც ხაზგასმით იყო წარმოსაჩენი მოსწავლეში. და როდესაც მოსწავლე გასიტყვების დროს აკეთებდა დასკვნებს, მან შეძლო ძალიან კარგად, აი რა ტურისტული სააგენტოდ შექმნა, შესთავაზა დედამიწაზეც კონკრეტული სარტყელი და ახსნილი ჰქონდა რატომ, ან რა იწვევდა იმ პირობებს, რასაც ტურისტებს დავაზობდა, და პარალელურად ხაზი გაალო იმასთან, რომ დედამიწასთან ახლოს მყოფი პლანეტების, მარსის ან ვენერას საკითხს მიმოიხილავს, რა მსგავსება განსხვავება შეიძლებოდა გამოკვეთილიყო, რომ დედამიწის მსგავსად კოსმოსურ სააგენტო შესაძლებლობა მისცემოდა სხვა პლანეტაზე მსგავსი მახასიათებლების გათვალისწინებით ტურისტული ჯგუფისთვის შეითავაზებინა. კი, უკვე დასკვნისკენ მოვდივარ. უნდა გითხრათ, რომ ჰიპოთეზების წამოაყენა, რომელიც დედამიწიდან პარალელების გავლებას მოიაზრებდა მეზობელ პლანეტებთან დაკავშირებით და ძალიან მომეწონა, რომ მხოლოდ დედამიწის დარში მოიფარგლა მისი ნამუშევარი. კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის შედეგებით უნისტრუქტურული დონე აღმოაჩნდა ორ მოსწავლეს, რომელიც ყველაზე მეტი გაცდენებით ხასიათებოდა და სამწუხაროდ თიმში შეხვედრებითაც არ გამოირჩეოდნენ და მხოლოდ იქ ჩადებულმა ინფორმაციებმა მესენჯერში თი
ტიმში და ასე შემდეგ ვერ წამოიღო უკეთესი შედეგი. მულტისტრუქტურულ დონეზე 4 მოსწავლე, მიმართების დონე 5 მოსწავლე, გაფართოვებული აბსტრაქტული დონე 1 მოსწავლე. Და სარგებელი ის იყო, რომ კოგნიტურ ოპერაციულ კომპონენტებში თქვენც ახლა ხედავთ რა საკითხების გაძლიერება შეძლო ამ განხილულმა კონკრეტულმა კომპლექსულმა დავალებამ. კოგნიტურ ოპერაციებში ძალიან დაეხმარა ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემების დანახვაში, შეფასებაში და პრობლემის გადაჭრების გზების შეთავაზებაში, ოდესაც სააგენტოს შეთავაზებებს აკეთებდა. Და ეს ყველაფერი ფაქტურად დამეხმარა იმაში, დამენახა სხვა დროს, ოდესაც ჩვენ ვიმუშავებთ განსაკითხზე, რაზე გავამახვილო მოსწავლეებთან მუშაობის ყურადღება, რა იყო შედარებით რთული მოსწავლე ლებისთვის და სირთულე ფაქტორად არის უმეტესად ინფორმაციის წდომა, ყველაზე მეტად აი სახელმძღვანელო ძირითადი მასალა და ციფრული კომუნიკაციების სამწუხაროდ ტექნიკური პრობლემების გამო ვერ გვეხმარება. გარდა იმისა, თუ მე მამუშავა თქვათ ინტერნეტმა და შევძელი ჩემი ნოუთბუქით მოსწავლეებისთვის ფილმების, რა თქმა უნდა, ხოდეს გზადამრჩენია განხილვა, რომელსაც არ მეიმედება, რომ სახში ამას შეძლებენ. პრობლემები იყო იმდენად, რამდენადაც მოსწავლეებთან ინდივიდუალური შეხვედრების პრობლემა იყო და ტიპში მუშაობის დროს საწუხაროდ იკარგება დრო და შედეგს ვერ ვდებთ. მასწავლებლის წინაშე მდგარი ეს ექსიტირითი პრობლემაა, რასაც თქვენ ხედავთ: მატერიალურ-ტექნიკური ბაზის სიმწირე, ტექნოლოგიებზე წდომის პრობლემა, მშობელთა ჩართულობა სამწუხაროდ ნაკლებია და არის მოსწავლეთა დაბალი მოტივაცია, რომელიც ჩვენ უნდა მართოთ. და რა თქმა უნდა, პროფესიული საიტნოტი, რომელიც მასალებს გაგვაჩნია, იმედია მომავალ წელს კიდევ უფრო მაღალ შედეგებზე გასვლის საშუალებას მოგცემს. სულ ეს არის, რაც საბედნიეროდ თიმსმა მასწავლა და ვისაუბრე. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო მოხსენება წარმოგვიდგინეთ, ერთ-ერთი რთული საკითხი ბუნებისმეტყველების, რომელიც საკმაოდ კარგად ქონდა დამუშავებული. განსაკუთრებით თვალშისაც ემია, რამდენად უხვი მასალა ქონდა თქვენ რესურსების სახით წარმოდგენილი. და უბრალოდ ერთი რაღაც მაინტერესებს, აი ეს მეორე დაკვირვება როგორ გააკეთეს, რომელიც წელიწადის ოთხივე დროს მოითხოვდა ამ ჩანაწერების გაკეთებას და ანუ ჩვენ ანუ დავალებაში არის თვითონ ცხრილში 10 დღიან სითხოვს და მე